დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემაა უმუშევრობა, ინტერაქტივის კითხვა კი შემდეგი როგორ ფიქრობთ, არის თუ არა უმუშევრობა? ქვეყნის მთავარი პრობლემა 292-11-88 292-11-89 ამ ნომრებზე შეგიძლიათ დარეკოთ და თქვენთვის თქვენს ხელს არსებული ინფორმაცია მოგვაწოდოთ, ან თქვენი მოსაზრება თუ თქვენი პოზიცია გაგვაცნოთ ამ თემასთან დაკავშირებით და სანამ თქვენ დაგვირეკავთ ტელეფონის ნომრებზე, ჩვენ შემოგთავაზებთ დიალოგს. სტუდიაში სტუმრად გვყავს ორი ადამიანი, გაგაცნობთ მათ, ბატონი გიორგი ჭანტურიძე, საქართველოს პროგრამების გაერთიანების ეკონომიკური ანალიტიკოსი და ასევე ბატონი ნიკა ლემონჯავა, სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების პროგრამების დეპარტამემტის მთავარი სპეციალისტი. დიდი მადლობა ბატონებო მოგზაურობისთვის. უღრმესი მადლობა რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ ვეთქვი, რომ შეუძლიათ პირდაპირ ეთერში დარეკონ და ამ თემაზე თავისი მოსაზრებები გაგვაცნონ 292-11-88 292-11-89. ასე ვთქვათ, ერთგვარი სიახლეა ის, რომ 2017 წლის მონაცემები გამოქვეყნდა მსოფლიოში არსებულ უმუშევრობასთან დაკავშირებით. ამ მონაცემებით 192 მილიონი ადამიანი იყო უმუშევარი. ამ მონაცემებს შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელი გაირიდერი ავრცელებს და ამ მონაცემებით უმუშევრობის ზოგადი დონე დედამიწის შრომით უნარიანი მოსახლეობის 5.6%-ს შეადგენს. ასე ვთქვათ, ამის ფონზე ჩვენთან ბოლოს ჩატარებული კვლევებით, NDA-ის კვლევების თანახმად ნომერ პირველ სოციალურ პრობლემად მოსახლეობაში უმუშევრობა, ასე ვთქვათ, დასახელებული და სახსტატზე, სადაც ჩვენ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, თანამედროვე შეფასება, ასე ვთქვათ, მოცულობითი ინფორმაცია მივიღოთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობა გვაქვს სტატისტიკურად. ამ ხრივ სახსტატზე სამწუხაროდ 2016 წლის მონაცემებია და 2017-ზე ჯერ საუბარი არ შეგვიძლია და ძალიან საინტერესოა ეს თემა. ერთის მხრივ ალბათ ყველასთვის გასაგებია, რომ პრობლემაა, უმუშევრობა ფაქტობრივად ყველასთვის თვალშისაცემია და კიდევ უფრო თვალშისაცემი ხდება დასაქმების შემთხვევაში უკვე პირობები, სამუშაო პირობები, ხელფასები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რასაც მოვასწრებთ უახლოესი ნახევარი საათის განმავლობაში, იქნებ გავშალოთ ეს თემა და მოდით მაშინ ბატონ ნიკას დავუთმოთ ჯერ სიტყვა და მისგან მივიღოთ, ასე ვთქვათ, ოფიციალური ინფორმაცია ამ დროისთვის უმუშევრობის კუთხით საქართველოში რა ვითარება გვაქვს და რა ტიპის სტატისტიკური მონაცემები გაქვთ. გამარჯობა, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მადლობა თქვენ რომ მოგბრძანდით. ამ შემთხვევაში მე ცოტა გამიჭირდება ვისაუბრო სახსტატის მონაცემებზე, იმიტომ რომ ახალ მონაცემებს ესე ვთქვათ არ ვიცნობ, ესე კარგად და მით უმეტეს თქვენ როგორც აღნიშნეთ 2017 წლის მონაცემები ჯერ კიდე არ გამოქვეყნებულა, 2017 წლის ესე ვთქვათ უმუშევრობა. აქ არის 2016 წელი და უმუშევრობის დონე 11.8 მეასე. კი ბატონო, რომელიც უკანასკნელი 13 წლის განმავლობაში არის საუკეთესო მაჩვენებელი, ანუ მინიმალური, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ბოლო 13 წლის მიხედვით თუ სახსტატის მონაცემებს დავექმნით. ისე რომ შარშანდელი მონაცემები ჯერ არ არის. ხო, მაგის გათვალისწინებით. ამ შემთხვევაში მე შემიძლია ვისაუბრო ზოგადად ჩვენი დეპარტამენტი რას აკეთებს, ანუ სააგენტო, ამ შემთხვევაში სოციალური მომსახურების სააგენტო რა მიმართულებითაც მუშაობს და შემიძლია ვისაუბრო ჩვენს ბაზაში არსებულ სამუშაოს მაძიებლებზე. ჩვენთან დღევანდელი მონაცემებით სულ რეგისტრირებული არის 151,661 სამუშაოს მაძიებელი, მათგან აქტიური სამუშაოს მაძიებელი არის დაახლოებით 117,000-ზე მეტი. აქედან ძალიან დიდი წილი არის სოციალურად დაუცველი ოჯახების ბაზაში რეგისტრირებული ადამიანების რაოდენობა, დაახლოებით 60,000-მდე ადამიანი არის რეგისტრირებული, რომლებიც ამავდროულად არიან სოციალურად დაუცველი ოჯახების ბაზაში რეგისტრირებული და ჩვენი სამსახურის ერთ-ერთი პრიორიტეტი, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის ზუსტად მოწყვლადი ჯგუფების, ესე ვთქვათ, მხარდაჭერა. არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვეხმარებით ნებისმიერ ადამიანს, ვინც ეძებს სამსახურს, თუმცა მაინც უფრო მეტ ყურადღებას ვანიჭებთ მოწყვლად კატეგორიებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, სოციალურად დაუცველებს, დევნილებს და ასე შემდეგ. და ასევე მინდა გაცნობოთ, რომ წელს დაგვემატა სიახლე, ეს გულისხმობს ახალგაზრდების სუბსიდირებას
ანუ 16-დან 29 წლის ახალგაზრდების სუბსიდირებას, რომელიც არის ამ ეტაპისთვის პირველად ვაკეთებთ ამ ყველაფერს და რას გულისხმობს ეს სუბსიდირება. იმ შემთხვევაში, როდესაც დამსაქმებელს აყავს ახალგაზრდა 16-დან 29 წლის ახალგაზრდა, ჩვენ ანუ სააგენტო უხდის ხელფასის 50%-ს, არა უმეტეს 470 ლარისა. მაგალითისთვის თუ 800 ლარიან ხელფასზე აიყვანს კონკრეტულ ახალგაზრდას დამსაქმებელი, სააგენტო 4 თვის განმავლობაში, მაქსიმუმ 4 თვის განმავლობაში უხდის ნახევარს, ანუ 400 ლარს, ხოლო 400 ლარს უხდის დამსაქმებელი. ამის შემდგომ უკვე ვალდებულება აქვს დამსაქმებელს, რომ მინიმუმ სუბსიდირების 4 თვის შემდგომ მინიმუმ 6 თვიანი ხელშეკრულება დამატებით გააფორმოს მასთან და რა თქმა უნდა ამ 6 თვის განმავლობაში სრულ ხელფასს, ანუ თვითონ დამსაქმებელი უხდის. ანუ ესე ვთქვათ, ეს არის 16 წლიდან 29 წლის ჩათვლით. ანუ ეს არის ერთგვარი წამახალისებელი რაღაც, რაც სახელმწიფომ გააკეთა იმისთვის, რომ დამსაქმებლებმა ესე ვთქვათ, ეს ყველაზე ესე ვთქვათ მოწყვლადი ჯგუფი ახალგაზრდები ესე ვთქვათ ჩართონ საქმეში, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი არის ახალგაზრდების უმუშევრობის მაჩვენებელი ჩვენს ქვეყანაში. კერძო იქნება თუ სახელმწიფოში არა, ეს იქნება ამ შემთხვევაში კერძო, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვართ ანუ სახელმწიფო სამსახური და გამომდინარე იქიდან რომ HR Go-ზე არის სახელმწიფო სამსახურის შესახებ ესე ვთქვათ ვაკანსიები, ჩვენ ვართ ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ კერძო სექტორზე. ხო, სამწუხაროდ ამის თქმა შემიძლია მხოლოდ, იმიტომ რომ საქსტატის ბოლო მონაცემებს კარგად არ ვიცნობ და ამიტომ ცოტა ჯერჯერობით არ ვთქვათ 2011 იქით, ალბათ რაღაც პერიოდის მერე დაიწყო. მაგაზე შეგვიძლია ვისაუბროთ ძველ მონაცემებზე. გასაგებია. ბატონ გიორგი წარმოადგენს პროფკავშირებს და ასე ვთქვათ ეკონომიკური ანალიტიკოს ბრძანდებით ხო და თქვენ სრულიად სხვა კუთხით უყურებთ ამ პრობლემას და სხვა მონაცემებიც გაგაჩნიათ, ასე ვთქვათ, ადამიანური რესურსიდან, ადამიანური მიდგომიდან და იმ მდგომარეობიდან გამომდინარე, რაც უშუალოდ დასაქმებულებს გააჩნიათ პრობლემის სახით და ბატონ ნიკასგან მივიღეთ, ასე ვთქვათ, მისი სამსახურის სახელმწიფოს მხრიდან დანახული რეალობა და ის მონაცემები, რაც მათთან არის. თქვენი შეფასებით მოდით ყოველ შემთხვევაში ასე დავიწყოთ დიალოგი, პირველად შევაფასოთ ასე ვთქვათ ეს პირველი მოქმედი მექანიზმი, რაც გულისხმობს ახალგაზრდების დასაქმებას და მათი დასაქმებისთვის თანხის ნახევრის გადახდას 4 თვის განმავლობაში, რამდენად ეფექტიანად მიიჩნევთ მას და ამ ტიპის ახალისებების განვითარების საჭიროება არის თუ არა ქვეყანაში უმუშევრობის ფაქტია პრობლემის გადასაწყვეტად, ხო? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ის პროგრამა, რაზეც ბატონმა ნიკამ ისაუბრა, რა თქმა უნდა არის წინგადადგმული ბიჭი, მაგრამ მთავარ პრობლემას, რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის ზოგადად შრომის პოლიტიკაზე გამოყოფილი საბიუჯეტო სახსრები. დღევანდელი მდგომარეობით მთლიანად შრომის ხარჯები არის დაახლოებით 4 მილიონი ლარი, აქედან 2 მილიონი ლარი მიდის ერთ პროგრამაზე, რომელიც არის შრომის სამუშაოს მაძიებელთა მომზადება, გადამზადების და კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამა. კიდევ დაახლოებით ამდენივე მიდის შრომის ინსპექციაზე და ძალიან მცირე თანხა რჩება უკვე სხვა ასეთ პროგრამებზე. ახალგაზრდების ჩართვას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს აუცილებელიც არის, ვინაიდან ახალგაზრდებში უმუშევრობა დღეს შეადგენს 30%-ს, რაც არის ფაქტობრივად 3-ჯერ მეტი იმაზე, ვიდრე მთლიანად ქვეყანაში საშუალო. 25 წლამდე ასაკში უმუშევრობა შეადგენს 30%-ს. ახალგაზრდებს აუცილებლად ჭირდებათ სუბსიდირება და ასევე ჭირდებათ სახელმწიფოსგან გარკვეული ხელშეწყობა იმისათვის, რომ მათ კონდეთ საშუალება შეიქმნას უფრო მოქნილი რეჟიმები, როგორც არის თქვა დისტანციურად მუშაობა, ან ნახევარ განაკვეთზე სამუშაო შესრულების შესაძლებლობა და ამ მხრივ აუცილებლად სახელმწიფომ უნდა ითანამშრომლოს ბიზნესთან და ასევე მსგავსი პროგრამებიც, რა თქმა უნდა, სუბსიდირების პროგრამაც, რა თქმა უნდა, დაეხმარებათ ახალგაზრდებს, რომ მათ უფრო მარტივად იშოვონ სამსახური და აღარ იყვნენ წყლობით უმუშევარი. გასაგებია. დასაქმების შემთხვევაში შემდეგ უკვე სამუშაო პირობები და შრომითი უფლებები, ესე ვთქვათ, ცალკე გლობალური თემაა და ალბათ აჯობებს არ მიმოვფანტოთ ეს დრო ასეთ იქით-აქით თემებზე, არამედ თემა ამ შემთხვევაში ჩვენ კონცენტრაცია გავაკეთოთ ზოგადად უმუშევრობაზე, იმ საკითხზე ჩვენ ადრეს გვისაუბრია და ალბათ მომავალშიც ვისაუბრებთ ჩვენს გადაცემაში. ამიტომაც მაქვს შემდეგი სახის კითხვა ორივესთან ბატონებო და თქვენი პასუხები, თქვენი შეხედულები მისაუბრებთ თქვენი გადასახედიდან. როგორც წესი, როდესაც უმუშევრობის პრობლემაზე წამოიჭრება დიალოგი, მაშინ ნათვე მოდის ასე ვთქვათ კონტრარგუმენტი, რომ აი უმუშევრობის ერთ-ერთი მიზეზი არის
ბაზარი, ანუ ბაზარზე ძნელად მოიპოვება კვალიფიციური მუშახელი და გამსაქმებლებს ყოველთვის ეს პრობლემა აქვს და ეს პრეტენზია აქვს, ასე ვთქვათ რა. რა რეალობა არის ამ ხრივ, რაიმე თუ შეიცვალა სასიკეთოდ და შემდეგ ცალკე განვიხილოთ სამმავლოდ დასაქმებელ ადამიანთა გადამზადების პროგრამაც. განმოვარდოთ მაშინ მოკლედ ძალიან მე ვიტყოდი რომ ეს უფრო გლობალური პრობლემა არის ეს არ არის მხოლოდ ის რომ არ არის კვალიფიციური მუშახელი შრომის ბაზარზე ჩემი აზრით აქ საქმე არის როგორც პრობლემა არის იმაში როგორც გარკვეულ პროფესიებზე არ არის შესაბამისი კვალიფიციური კადრები თუმცა ასევე არიან კვალიფიციური კადრები მაგრამ არ არის შესაბამისი სამსახური ასევე გასათვალისწინებელია ანაზღაურება და ვფიქრობ რომ ეს ბევრად უფრო მასშტაბური პრობლემაა პრობლემა არის ორივე მხარეში როგორც მოთხოვნის მხარეში ასევე მიწოდების მხარეში ჩვენ უკვე 2015 წლიდან ესე ვთქვათ შრომის ბაზრის კვლევას ვატარებთ ნუ 2016 წელს არ ჩატარებულა თუმცა ესე ვთქვათ ახალი მეთოდოლოგია შევემუშავეთ უკანასკნელი კვლევა რომელიც დასაქმების პროგრამების დეპარტამენტმა ჩაატარა ეს იყო შარშან 2017 წლის ბოლო კვარტალში ოღონდ ეს გულისხმობს მოთხოვნის კვლევას. შესაბამისად მოთხოვნა იკვეთება და ნამდვილად არის ეს პრობლემა, რომ დამსაქმებლებს უჭირთ შესაბამისი კვალიფიციური კადრების მოძიება. მაგრამ ამ სამწუხარო არის ის, რომ ჩვენ არ ქონდა იმის შესაძლებლობა არც ფინანსური რესურსი, ესე ვთქვათ, მიწოდების მხარეც გამოგვეკლია, ამიტომ ამ ეტაპისთვის რაც გვაქვს არის ეს, თუმცა იქაც იკვეთება ის, რომ კონკრეტული დამსაქმებლებს, ესე ვთქვათ, არ აქვს შესაბამისი პირობები. თუნდაც შშმ პირებთან, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებაში რო ავიღოთ, ხო, ძალიან ბევრ აბსოლუტურ უმრავლესობას დამსაქმებლებისა არ აქვს ადაპტირებული გარემო. არ აქვს ბევრი შესაბამისი, ესე ვთქვათ, ის რაღაცა სტანდარტები არ არის დაცული და შესაბამისად ანაზღაურებაც არ არის ისეთი, რომ კვალიფიციური კადრი ესე ვთქვათ დაინტერესდეს. ამიტომ ეს უფრო ჩემი აზრით ეს უფრო დამოკიდებული არის ეკონომიკის ზრდასთან და საბედნიეროდ ბოლო წლებში როგორც აღვნიშნეთ ეკონომიკის ზრდასთან ერთად უმუშევრობის დონეც შემცირდა. მართალია ეს არ არის ძალიან ესე ვთქვათ გადასარევი მაჩვენებელი და არ არის საკმარისი და უფრო მეტი უნდა გაკეთდეს, თუმცა მაინც პოზიტიური დინამიკაა და ვფიქრობ რომ ასე თუ ისე ამ მიმართულებით ესე ვთქვათ, ნუ რა თქმა უნდა უფრო მეტი უნდა გაკეთდეს, მაგრამ ეს რაც კეთდება არის კარგი და სწორედ იმ მიზანს ემსახურება, რომ მაქსიმალურად შევამციროთ უმუშევრობის დონე და ეს ესე ვთქვათ, გარკვეული მოთხოვნა მიწოდების შორის ბალანსიც აღმოიფხვრას და კიდევ ერთ დავამატებდი, რომ ეს შრომის ბაზრის კვლევა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, ზუსტად საფუძვლად ედება იმას, რომ გამოვავლინოთ შრომის ბაზარზე მოთხოვნადი პროფესიები, რომელიც ეფუძნება პროფესიული მომზადება, გადამზადების და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამას. და ეს სახელმწიფო პროგრამა, რომლის ბიუჯეტი შეადგენს უკვე წელს 2,90,000 ლარს, მოხმარდება პროფესიულ მომზადება გადამზადებას და ასევე სტაჟირების კომპონენტს, როგორც უკვე იცით, და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ წელს განსხვავებით 2015, 16 და 17 წლებისა სტიპენდიის სახით სტაჟიორებს ყოველ თვე მიეცემათ 200 ლარი, ნაცვლად 150-ისა. ანუ ყოველთვიურად მაქსიმუმ 3 თვის განმავლობაში სტაჟიორებს სტიპენდიის სახით სააგენტო გადაუხდის 150 ლარს და ამავდროულად დამსაქმებელს აქვს ვალდებულება, რომ სიტყვაზე 1 პოზიციაზე თუ ყავს 2-3 სტაჟიორი აყვანილი, აუცილებლად ამ 3 თვის მერე თუ 2 თვის შემდეგ უნდა დაასაქმოს ერთ-ერთი მათგანი. გასულ წელს სულ ყავდა ჯამში 26 კომპანია და 129 სტაჟიორი, საიდანაც ამ მონაცემებით უკვე დასაქმებულია 36 სამუშაოს მაძიებელი, თუმცა ეს არ არის საბოლოო მაჩვენებელი და შეიძლება კიდევ რამდენიმე ადამიანი მიემატოს ამ რიცხვს. მადლობა ბატონ ნიკა, ბატონ გიორგი, თქვენი შეფასება როგორია ამ საკითხისა? ზოგადად ქვეყანაში არ ჩატარებულა არასოდეს უმუშევრობის შესწავლა კვლევა მის სახეების მიხედვით. ამიტომ ჩვენ არ ვიცით, თქვათ, რამდენია ფრიქციული უმუშევრობა, რამდენი სტრუქტურული, რამდენი ფარული უმუშევრობა. ამის გამო სახელმწიფოს არ აქვს შესაძლებლობა, რომ კონკრეტული მიზანმიმართული პოლიტიკა აწარმოოს კონკრეტული უმუშევრობის სახის აღმოსაფხვრელად. ხო, ეკონომიკის განვითარება, რო რა თქმა უნდა სამუშაო ადგილებს ქმნის, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ ის რაც შეუძლია სახელმწიფოს გარდა ინვესტიციების მოზიდვის არის შრომის ბაზრის აქტიური პოლიტიკა, რომელიც უნდა იყოს მიზანმიმართული ზუსტად იქ, რაც საჭიროა. ასევე გარდა იმისა, რომ ამ პოლიტიკის განხორციელების საშუალება აქვს, სახელმწიფომ კვლევის შედეგი უნდა გააცნოს მთლიანად საზოგადოებას
საზოგადოებამ უნდა იცოდეს რაზეა მოთხოვნა, რომელ პროფესიებზე, შესაბამისად დაგეგმონ მათი განათლება თუ კარიერა და აღარ იქნება ისეთი მდგომარეობა, რომელიც დღეს არის, რაც თქვენ აღნიშნეთ, კვალიფიკაციის არ ქონა. დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში 745,000 დაქირავებით დასაქმებული ადამიანიდან 122,000 არ არის საქართველოს მოქალაქე. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვჭირდება რამდენიდან 745,000 დაქირავებულიდან 122,000 არ არის საქართველოს მოქალაქე. შესაბამისად, საქართველოს ჩამოდის უცხოელი იმის გამო, რომ თქვათ ქართველი ვერ იკავებს ამ სამუშაო ადგილს. ან თუნდაც შეიძლება შეეძლოს აკავება, მაგრამ სახელმწიფო უბრალოდ ამის საშუალებას აძლევს, რომ იმ ქვეყნის მოქალაქემ, რომელიც ბიზნესს აკეთებს საქართველოში, ჩამოიყვანოს თავისივე ქვეყნის მოქალაქეები და დაასაქმოს ისინი. ამ დროს ქართველი საქართველოს მოქალაქეები რჩებიან სამუშაო ადგილების გარეშე. რაც შეეხება იმ 2016 წლის მონაცემს 11.8% უმუშევრობა, 2017 წლის დაიდება სავარაუდოდ 5-6 თვის დაგვიანებით, როგორც ხდება ხოლმე. 2016 წელს წინა წელთან შედარებით 0.2% შემცირდა უმუშევრობა, მაგრამ ამასთან დასაქმების დონეც შემცირდა. ეს ორი ცნება, რომელიც შეიძლება ერთი მიმართულებით მოძრაობდეს ორივე. თუ დასაქმება გამოითვლება მთლიანად შრომისუნარიანი მოსახლეობა, დასაქმებულთა შეფარდებით მთლიანად შრომისუნარიან მოსახლეობაზე, უმუშევრობა გამოითვლება უმუშევართა შეფარდებით სამუშაო ძალაზე. ანუ აქ არ შედიან, თქვათ, პენსიონერები, სტუდენტები და ასე შემდეგ. შესაბამისად, მოხდა ის, რომ სამუშაო ძალა შემცირდა და ამის გამო იყო შემცირება უმუშევრობაში. რეალურად ფაქტიურად დასაქმებაც შემცირებული იყო ამასთან ერთად. თუ თქვათ შევხედავთ ინდიის კვლევას, სამუშაო ადგილების ყველაზე პრობლემულად ასახელებს 54% და ასევე თავს უმუშევრად თვლიდა 60%. ის რომ 60% თulis უმუშევრად ეს არ არის იმდენად პრობლემა, რამდენადაც პრობლემაა ის, რომ აქედან 37% ეძებს სამსახურს. ანუ 37% 60-ის დაახლოებით გამოდის 22.2% არის უმუშევარი. იმ სტანდარტებით, რითაც საქსტატი ითვლის მონაცემებს, გამოდის, რომ 22.2% არის უმუშევარი. გარდა ამისა, 7% ამბობდა, რომ უმუშევარია არ ეძებს სამსახურს, მაგრამ თუ იპოვნის, მას სურვილი აქვს, რომ იმუშაოს. ეს ნიშნავს, რომ ესენი არიან ფარულად უმუშევრები და ესეთი გამოდის დაახლოებით 4.2% დამატებული იმ 22%-ს. ნუ იმედის მომცემია სტატისტიკური მონაცემები ნაკლებადაა და რეალობა გამოსასწორებელია ფაქტია, თუმცა ეს იმდენად მასშტაბური პრობლემაა, რომ ერთ ხელის მოსმით და ერთ წელიწადში ეს პრობლემა არ გვარდება. აქ ალბათ მთავარია სწორი სტრატეგია და სწორი მოქმედება, როგორც სახელმწიფოს, ასევე პროფკავშირების და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების ერთობლივი ძალისხმევით, რომ დაიდოს საბოლოოდ ერთიანი და ეფექტიანი ყველასთვის, ორივე მხარისთვის, დამსაქმებლისა და დასაქმებულისთვის და საბოლოო ჯამში სახელმწიფოსთვის მომგებიანი შედეგი. ძალიან საინტერესო თემა შევეხეთ, ბოდიში ნიკა, როდესაც თქვენ საუბრობთ იმ კვლევაზე, სადაც ეცადეთ გამოგეკეთათ, ასე ვთქვათ, მოთხოვნა და რა პროფესიებზეა მეტი მოთხოვნა. გვაინტერესებს და ეს იქნება, ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის პირველი კითხვაც, ახლა სარეკლამო პაუზა რამდენიმე წუთიანი და კვლავ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაახლოებით 2-3 წუთში. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 29288 ვუსმენთ ერთმანეთს. კვლავ პირდაპირ ეთერში გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემაა უმუშევრობა, ინტერაქტივის კითხვა კი შემდეგი, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა უმუშევრობა ქვეყნის მთავარი პრობლემა. 2.92.11.88 ან 2.92.11.99-ზე შეგიძლიათ დარეკოთ და ამ თემაზე გამოთქვათ თქვენი მოსაზრება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს, ბატონ ნიკა ლემონჯავა, რომელიც სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების პროგრამების დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტია და ბატონი გიორგი ჭანტურიძე, იგი საქართველოს პროგრამების გაერთიანების ეკონომიკური ანალიტიკოსია. კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისთვის ბატონებო და განვაგრძო ჩვენი დიალოგი საინტერესო თემაზე გავჩერდით, ასე ვთქვათ, სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ შეატარებულ კვლევაზე საუბრობდით თქვენ ბატონ ნიკა, სადაც ასე ვთქვათ გამოიკვეთა ის პროფესიები, რომლებზეც არის მოთხოვნა, სანამ ამ თემაზე განვაგრძობთ საუბარს, ალბათ უმჯობესია მსმენელს მოусმინოთ, ყურსასმენები მოირგეთ და მსმენელს გავესაუბროთ, საღამოშიდობისა გისმენთ.
საღამოშიდობისა გისმენთ მოკლედ თუმცა ბატონიკო თქვენ როგორ გონიათ აი როდესაც სახელმწიფო 2017 წლის ბოლოს შევიდა მომხდარიერების ქვეყნების ხუთეულში პირველ ადგილზე ეს არის თუ არა გამოწვეული ზუსტად იმ უმუშევრობის პრობლემის გამო რომელმაც გამოიწვია პენსიონერთა სიკვდილების და მასთან ერთად ახალშობილთა სიკვდილების და მაშინ როცა დღევანდელმა ხელისუფლებამ რომელიც ჩვენ ჩავანაც ნაციონალებს მილიარდ ნახევრიანი ევროპული ტენდერი დაკარგა ევროამერიკული შრომის კოდექსის უვარგისობის გამო რომელიც უნდა იყოს მორგებული ექსპლუატაციების შეკრულებას სადაც შრომის ინსპექციას ექნება გამომკიდებელი საშუალება იმის უფლებისა რომ ნებისმიერ დროს შევიდეს მისთვის საეჭვო ობიექტი და შეამოწმოს თუ რა ხდება იქ გარდა მის მოთხოვნისა ის ბრალია თუ არა ეს ხელისუფლებისა თუ არა იმ პიროვნების ვინც 2016 წელს უწევდა პიერ კამპანიას ევანდელ ოცნებას. გასაგებია. თუ არა ამათ. დიდი მადლობა იმისთვის რომ დაგვირეკეთ და თქვენი მოსაზრება გამოთქვით. ბატონო გისმენთ შეგიძლიათ გასაგებია. რა თქმა უნდა არავინ არ უარყოფს იმას რომ საქართველოში არის ძალიან ძიმე ეკონომიკური პრობლემები, სოციალური პრობლემები, ეს ყველამ ვიცით და სწორედ აქედან მე ხა არც ერთი მთავრობის ადვოკატი არ ვიქნები, თუმცა ჩემი აზრით, ჩემი რწმენით, ხელისუფლება აკეთებს იმას და აქვს სტრატეგია ზუსტად, რომელიც თავარი მიზანიც არის ეკონომიკური წინსვლა და უმუშევრობის აღმოფხვრა. ნებისმიერი ხელისუფლების ინტერესებში შედის რა თქმა უნდა საკუთარ ამომრჩეველზე ზრუნვა და ამ პრობლემის მოგვარება. ვინ რას როგორ ახერხებს ეს თალკე საკითხია, მე ასევე ეს ცოტა ესე ვთქვათ პოლიტიკური ელფერი უფრო დაკრავდა ამ ესე ვთქვათ და ამ ყველაფერს და ერთადერთი თქმა შემიძლია რომ ჩვენ ამ შემთხვევაში სოციალური მომსახურების სააგენტო და დასაქმების პროგრამების დეპარტამენტის გუნდი რასაც აკეთებს ჩვენ კონკრეტულად რასაც ვაკეთებთ ეს ყველაფერი არის ზუსტად მიმართული იმისკენ რომ სამუშაოს მაძიებლებს ვინც ეძებს სამსახურს ვინც უმუშევარია დავეხმაროთ მათ უნარების ესე ვთქვათ გაუმჯობესებაში კვალიფიკაციის ამაღლებაში ზუსტად ამას ემსახურება ჩვენი პროგრამები ჩვენი სერვისები რომელიც გულისხმობს რომ იგივე ინდივიდუალური და ჯგუფური კონსულტირება სამუშაოს მაძიებლებისთვის, პროფესიული მომზადება, გადამზადება, სუბსიდირება, სტაჟირება, ჩვენი ყველა სერვისი და ყველა პროგრამა მიმართული არის ზუსტად იმისთვის, რომ ჩვენ შევამციროთ უმუშევრობა. ბატონ გიორგი, გაქვს სრული გასაწევი? შრომის ინსპექციას არ შეეხება, ესეც ცხადია, რომ ის აუცილებელია, რომ გქონდეს ქმედითი შრომის ინსპექცია, ვინაიდან კვირა არ გადის, რომ სამუშაო ადგილზე არ დაიღუპოს ერთი ადამიანი მაინც. რაც შეეხება ზუსტად ამ საკითხში, როგორ შეიძლება შრომის ინსპექცია მოქმედებდეს, ეს არის ზეგანაკვეთური სამუშაოს კონტროლი. თუ კი გაკონტროლდება ზეგანაკვეთური სამუშაო და დამსაქმებელი ვალდებული იქნება გადაუხადოს ზეგანაკვეთური და ნამუშევარი საათებისთვის დასაქმებულს, მაშინ ეს ადამიანები უბრალოდ ან იმდენს აღარ იმუშავებენ, ან მათ ადგილზე უკვე გამოჩნდება კიდევ დამატებითი სამუშაო ადგილები იმ საათების შესასრულებლად, შესაბამისად შეიქმნებოდა დამატებითი სამუშაო ადგილები. ეს არის ერთ-ერთი გზა ასევე სამუშაო ადგილების შექმნისათვის. რაც შეეხება იმას, რომ მომაკვდავ ერთასიაში ვართ, ეს მართლაც ასეა და ძალიან სამწუხაროა და ეს თითქოს მაინც გამოწვეულია მიგრაციით, უარყოფითი სამიგრაციო სალდოთი და ძირითადად გადიან რა თქმა უნდა სამუშაო ადგილების საძიებლად. მიგრაციის მთავარი მიზეზიც, ასე ვთქვათ, წყარო ისე უმუშევრობაა, ხო? ანუ ამ ხრივ რეპლიკა ჩვენი მსმენელისა, ასე ვთქვათ, მიზანში იყო გარტყმული. სამწუხაროა და იმედი დავიტოვოთ, რომ ეს ძალიან სიღრმისეული და სერიოზული პრობლემაა. რაღაც გარკვეული ტიპის აქტივობას გამოიწვევს საერთოდ საქართველოს მოქალაქეების მხრიდან, რომ ყველამ გადადგას ნაბიჯი, რომ ასე ვთქვათ, ეს მონაცემი არ გამართლდეს, მოკლედ რომ ვთქვათ, სურვილის დონეზე მაინც შეგვიძლია და აუცილებელია მოქმედება, რომ ეს ასე არ დარჩეს. მოკლედ დაუბრუნდეთ იმ საკითხს, რა ტიპის პროფესიები აღმოჩნდა ყველაზე მოთხოვნადი ქართულ შრომით ბაზარზე სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ შედარებული კვლევებით ბატონო, გამომდინარე იქიდან, რომ ჯერჯერობით საბოლოო და ესე ვთქვათ ანგარიში არ დევს კვლევის, თავშევიკავებ კონკრეტულად რაღაცების ჩამოთვლისგან, იმიტომ რომ
თან ძალიან ბევრი პროფესიაა, ეს სამუშაო ვერსია რაც არის, ჯერჯერობით როგორც გითხარით, ან დასრულებული არ არის საბოლოო ანგარიშის გაკეთება, დასრულდება 5 თებერვალს, შემდგომ გაივლის შესაბამის გაეცნობა მხარეებს და ევროკავშირის დახმარებით ხორციელდება, მინდა ასევე ხაზი გაუსვა და დიდი მადლობა გადაუხადო ამ შემთხვევაში ევროკავშირის ტექნიკური დახმარების პროექტს, რომლებიც გვეხმარებიან ამ კვლევის განხორციელებაში, რომლებიც დაგვეხმარებიან ინტერვიუერების ესე ვთქვათ გადამზადებაში, დატრენინგებაში, ახალი მეთოდოლოგიის შერჩევაში და შესაბამისად უკვე თებერვლის პირველ ნახევარში თუ არა თებერვლის მეორე ნახევარში მაინც ეს კვლევა ოფიციალურად გამოქვეყნდება, ხოლო პროფესიების ჩამონათვალს რო დაუბრუნდეთ, რეალურად ეს არის ზოგადად რამდენიმე მაინც შემიძლია ჩამოთვალო ეს ტურიზმიდან გამომდინარე, იცით რომ ტურიზმი ერთ-ერთი ყველაზე ესე ვთქვათ მზარდი სფერო არის, ძალიან გაზრდილია მოთხოვნები და ჩანს მოთხოვნა ისეთ პროფესიებზე, როგორიც არის გიდი, როგორიც არის სასტუმროს ადმინისტრატორი, ფაქტიურად პროფესიების დიდი ესე ვთქვათ არსებითი ცვლილება შარშანდელთან შედარებით შეიძლება არ იყოს. თუმცა საინტერესო არის ეს კვლევა იმით, რომ ეს არის თვისებრივი კვლევა შრომის ბაზრის და შესაბამისად შეიძლება კონკრეტულად ჩამონათვალში შარშანდელ მოთხოვნად პროფესიებსა და წლევანდელ მოთხოვნად პროფესიებს შორის რაღაც ძალიან ძირეული და არსებითი ცვლილება არ იყოს და ეს ბუნებრივიც არის, მაგრამ ეს კვლევა გვაძლევს უფრო სხვა ინფორმაციას, კონკრეტულად ინფორმაციას იმ უნარჩვევების შესახებ, იმ მოთხოვნების შესახებ, რაც აქვთ დამსაქმებლებს, რომელიც ჩვენ შემდგომ გაგვიმარტივებს თუნდაც ინდივიდუალური და ჯგუფურ კონსულტირებას სამუშაოს მაძიებლებთან, ასევე კარიერის დაგეგმვას და სხვა ასე ვთქვათ სხვა სერვისების უფრო მიზნობრივად და ეფექტიანად განხორციელებაში. ყოველთვის უმაღლესი თუ პროფესიული გადამზადების საგანმანათლებლო ცენტრებისთვის ეს იქნება ერთგვარი მესიჯი რა მიმართულებით გააკეთოთ აქცენტი. კი ბატონო, და ისედაც აქვს ეს მიმართულები რეალურად კოლეჯებს, ფაქტიურად ყველა მიმართულება, ყველა პროფესია ფაქტიურად რომელიც დაიდო, თითქმის ყველა პროფესია არის და ისწავლება. შემთხვევაში არჩევანის წინაშემდგომ მომავალი დასაქმების მსურველს, ასე ვთქვათ, არჩევანის გაკეთების საერთიანება აკეთებდა მონიტორინგს წინა წლებში და ჯერ ჩვენ რა თქმა უნდა არ ვიცით წლევანდელი კვლევის შედეგები როგორი იქნება, მაგრამ წინა წლებში სოციალური მომსახურების სააგენტო ეყრდნობოდა 2015 წლის კვლევას პროფესიათა ჩამონათვალზე და ეს იყო კვლევა, რომელიც იყო ზოგადად მოთხოვნასთან დაკავშირებული, მაგრამ არ იყო თქვათ პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებული. ამ პროგრამას შეუძლია ჩაერთოს მაგალითად სკოლა-დამთავრებულს, რომელსაც სხვა პროფესია არ აქვს. და პირველ ადგილზე ყოველთვის გადიოდა ბუღალტერია, რომელსაც ეუფლებოდა სკოლა-დამთავრებული, ცდილობდა დაუფლებოდა 2 თვეში. ესეთი ადამიანები რო ვერ იშოვიდნენ სამსახურს, ეს უკვე ყველამ წინასწარ იცოდა, იმიტომ რომ შეუძლებელია 2-დან 4 თვემდე ადამიანი დაეუფლოს ასეთ ფართო პროფესიას. ამიტომ აუცილებელი იყო ესეთი კვლევის ჩატარება და ჩვენ ამას მუდმივად ვიძახდით და ძალიან კარგია თუ ტარდება და იმედი მაქვს რომ უფრო ზუსტად იქნება სამუშაო შრომის ბაზარზე მორგებული. გარდა ამისა, რამოდენიმე შენიშვნა კიდევ გქონდა, ესეთია მაგალითად ის რომ მომზადება და გადამზადება არ არის გამიჯნული, და თქვათ სკოლა-დამთავრებული არის იგივე ჯგუფში, როგორშიც არის თქვათ უნივერსიტეტ დამთავრებული, რომელსაც აქვს გამოცდილებაც და სწავლაც, ცოდნაც და ეს ძალიან დიდი შეუსაბამობა იყო და ასევე კვალიფიკაციის ამაღლების ნაწილი, რომელიც ძალიან ცოტა ადამიანი გადის სტაჟირებას, პირველ წელს სულ 2 ადამიანმა გაიარა, რაც ფაქტიურად არაფერს ნიშნავს. უკაცრავ სტაჟირებაზე ანუ თითო ვერ გავიგე ბოლოს თუ კვალიფიკაციის ამაღლების ნაწილი ამ სტაჟირებას პირველ წელს გაიარა. ეს პირველ 2015 წელზე გაქვს საუბარი, ხო. კი ბატონო, რომელიც 120 ადამიანმა, რაც მაინც არ არის. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, თუმცა აქვე აღსანიშნავია ის, რომ ეს არ არის, შაშან თქვი, რომ იყო 26 დამსაქმებელი ჩართული და ჯამში ყავდა 129 სამუშაოს მაძიებელი, სტაჟიორი და რა თქმა უნდა, თუმცა ეს ანუ ამ შემთხვევაში არის, ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება, რომ დამსაქმებლების მეტი დაინტერესება და ჩემი თხოვნა იქნება კიდევ ერთხელ, რომ დამსაქმებლებს ვთხოვდი, ესე ვთქვათ, რომ მეტად ითანამშრომლოთ ჩვენთან, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად ყველა ის მიმართულება, რომელიც ჭირდება ჩვენ სამუშაოს მაძიებლებს დღევანდელ შრომის ბაზარზე და ჩვენ ვთავაზობთ როგორც სამუშაოს მაძიებლებს, ასევე დამსაქმებლებს ყველანაირ მომსახურებას აბსოლუტურად უფასოდ. გვაქვს საშუალო მომსახურება, შესაბამისად ძალიან კარგი იქნებოდა და გამიხარდება თუ დამსაქმებლები გამოიჩენენ მეტ ინიციატივას და წამოვიდნენ ჩვენთან თანამშრომლობაზე. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვერავის ვერ ვაიძულებთ, ესე ვთქვათ, თანამშრომლობას და რაღაც
უხეში მეთოდებით ვერავის ვერ ვეთქვით, რომ გინდა თუ არა ჩვენთან ითანამშრომლება. ამიტომ იმედი მაქვს, რომ მათი ნდობაც უფრო გაიზრდება და მათი თანამშრომლობის მაჩვენებელიც უფრო მაღალი იქნება. ჩვენი გადაცემისთვის გამოყოფილი დრო პრინციპში დასასრულს უახლოვდება უკვე და დაახლოებით 3-4 წუთი გვჭირდება და ამიტომ ასე ვთქვათ 2 წუთს შემოგთავაზეთ. და გიორგი, არ ვიცი, თქვენ რამე კონკრეტულ თემაზე თუ გსურთ აქცენტირება და თუ არა და თუ შეგიძლიათ ასე ვთქვათ თქვენეული შეფასებით ყველაზე დიდი გარღვევა სად გვაქვს უმუშევრობის პრობლემაში. აი, ყველაზე დიდი ხვრელი, რომელიც ამოსავსებია და ამის შემდეგ უნდა გაგრძელდეს ამ პრობლემის მოგვარება. პირველ რიგში, როგორც აღნიშნე, აუცილებელია ფართო კვლევების, რომ უმუშევრობის კონკრეტული სახეების მიმართულებით, რომ სახელმწიფო შეეძლოს კონკრეტული პოლიტიკის გატარება ამ მიმართულებით, ასევე მოსახლეობის ინფორმირებულობა აუცილებელი მოთხოვნადი პროფესიებისადმი, რადგან რათა მათ უკეთ დაგეგმონ თავიანთი კარიერა და მომავალი. ასევე აუცილებელია შრომის ინსპექცია, რომელიც გააკონტროლებს ზეგანაკვეთურ სამუშაო საათებს. და ასევე დასაქმების მოქნილი რეჟიმების ხელშეწყობა, რომელიც ახალგაზრდებისთვის იქნება ძალიან გამოსადეგი და ის მნიშვნელოვნად გაზრდიდა დასაქმებულთა რაოდენობას, თუნდაც იმით, რომ ნახევარგანაკვეთზე შეძლებდნენ ადამიანები მუშაობას. და ასევე რა თქმა უნდა პროგრამები, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, აუცილებელია მათი დაფინანსების გაზრდა და იქიდან გამომდინარე, ეს არის ქვეყნის ნომერ პირველი პრობლემა, არ შეიძლება რომ მხოლოდ 4 მილიონით ფინანსდებოდეს ესეთი პროგრამები, მაშინ როცა თქვათ ამ სამინისტროს ბიუჯეტის 3 მილიარდზე მეტია. გასაგებია. პრინციპში უმუშევრობა ეს არის პრობლემა და საკითხი, რომლისას გარკვეულწილად ასე თუ ისე მისი ძირითადი პრობლემური სახის გადატეხის და რაღაც კალაპოტში ჩაყენების შემდეგ სახელმწიფო ბევრად უფრო მეტ დივიდენდს მიიღებს და ბევრად უფრო გაუმარტივდება, ასე ვთქვათ, განვითარება და იგივე ეკონომიკური წინსვლისთვის ქმედითი რეალური და ასე ვთქვათ, ხარტი ნაბიჯების გადადგმა. ჩემი აზრია და ჩემი შეფასება. და ნიკა, თქვენთან გადმოვალ, ასე ვთქვათ, ბოლო კითხვით. ძალიან საინტერესო პროგრამებზე ისაუბრეთ თქვენის მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან უმუშევრობის მდგომარეობის აღმოსაφრლად, რაც მიმდინარეობს და ბატონი გიორგის შენიშვნას აბსოლუტურად გასაღები და მისაღებია, რომ ამ მხრივ გააქტიურება კიდევ უფრო ერთი 1000-ად მართებს ალბათ სახელმწიფოს იმისთვის, რომ უფრო მეტი შედეგი მივიღოთ. თქვენ სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება-გადამზადების და კვალიფიკაციის ამაღლების პროექტზე ისაუბრეთ და თუ შეგიძლიათ, რომ ასე ვთქვათ, მოგვეწოდეთ ინფორმაცია დამსაქმებლების თქვენთან დაკავშირების თქვენი სურვილი გავიგეთ, პრინციპში მათ არ უნდა გაუჭირდეთ თქვენთან დაკავშირება და თუ შეგიძლიათ, არ ვიცი რა იმ ტიპის ხელი, ხაზი ან საკონტაქტო საშუალებები თუ არსებობს, რომ დასაქმების სურვილებს, ასე ვთქვათ, ინფორმაცია მივაწოდოთ თქვენთან დაკავშირების საშუალებები. ჩვენი, ესე ვთქვათ, სოციალური მომსახურების სააგენტოს ვებგვერდი, სადაც ინფორმაცია არის განთავსებული ჩვენ შესახებ, სადაც ახლდება ყოველი პროგრამის დაწყების წინ იდება ინფორმაცია, ასევე ჩვენ გვაქვს www.work.net.gov, სადაც რეგისტრირდებიან ჩვენი სამუშაოს მაძიებლები და ასევე დამსაქმებლები. დარეგისტრირება შესაძლებელია როგორც დისტანციურად, ასევე სურვილის შემთხვევაში შეუძლიათ მიბრძანდნენ სოციალური მომსახურების სააგენტოს სერვის ცენტრში და ჩვენი კონსულტანტები, ასევე დასაქმების აგენტები დამსაქმებლებს გაუწევენ კონსულტაციას და აბსოლუტურად ყველაფერში დაეხმარებიან. ჩვენ ფაქტიურად ფარავთ მთლიანად საქართველოს, გვაქვს 69 სერვის ცენტრი ქვეყნის მასშტაბით და შესაბამისად ესე ვთქვათ, სრული დაფარვა გვაქვს. რაც შეეხება ცხელი ხაზი, ესეთ ცხელი ხაზი კონკრეტულად არა გვაქვს, 1505 არის ჩვენი ჯანდაცვის ცხელი ხაზი ზოგადად, მაგრამ ამ შემთხვევაში სასურველია ან სოციალური მომსახურების სააგენტოს სერვის ცენტრს მიმართონ, ან ჩვენს work.net-ის ესე ვთქვათ Facebook გვერდზე, ან SSA.gov-ის მეშვეობით მოგვაწოდონ ინფორმაცია. ქალაქის ნომერიზები რაც ამწუხაროდ მართლა არ მახსოვს. ხო, ასევე რაც შეეხება ინფორმაციის მიწოდებას, ჩვენ ყოველი პროგრამის წინ და ყოველ სიახლეზე ჩვენს ბაზაში რეგისტრირებულ ყველა სამუშაოს მაძიებელს, როგორც გითხარით, უკვე ყავს 150,000-ზე მეტი სამუშაოს მაძიებელი, მოკლე ტექსტური შეტყობინების და ელექტრონული პოსტის საშუალებით ვაწვდით ინფორმაციას. და სხვადასხვა მედია საშუალების დახმარებით და იმედი გვაქვს, რომ ესე ვთქვათ, უფრო მეტად მოგვეცემა იმის საშუალება და მადლობა თქვენს, რომ თუნდაც გვაძლევთ საშუალებას მივაწოდოთ ჩვენი სერვისების შესახებ ჩვენს მოქალაქეებს ინფორმაცია. ჩვენი შესაძლებლობის პარალელში ჩვენი რადიო აგერვართ. მით უმეტეს ჩვენ ასეთ სოციალური ტიპის გადაცემა გვაქვს, კონკრეტულად ეს გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ მოусმინეთ ერთმანეთს და ჩვენ
მოვისმინეთ რადიო მსმენელის პოზიციას და რადიო მსმენელები გვისმენდნენ. უღრმესი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ჩვენი დღევანდელი სტუმრების ვინაობას, ბატონი ნიკა ლემონჯავა, სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების პროგრამების დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტი და ბატონი გიორგი ჭანტურიძე, საქართველოს პროგრამების გაერთიანების ეკონომიკური ანალიტიკოსი. კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისთვის და იმისთვის, რომ ვისაუბრეთ ამ მნიშვნელოვან პრობლემაზე უმუშევრობა, რომელიც იმედი დავიტოვოთ, რომ უახლოეს პერიოდში ძალიან ქმედითა და ასე ვთქვათ აღმოიფრება და არ იქნება ასეთი სიმწვავისა ქვეყნისთვის, როგორც დღეს არის ეს პრობლემა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ნახვამდის. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.